Дедис гварзе гадаикетес рахан сомхис гварები უკვე აღარ ეჭაში იკებოდათ. Აძალებდნენ, ხო? Აძალებდნენ გვარი. Რა თქმა უნდა. არ იმას უშვებოდნენ. Არ ეპიტნეებოდათ არავის აღარ. Იმიტომ რომ ყველაზე კარგად ეგენი ცხოვრობდნენ აქ. Საბაჭრო დუქნები ქონდა და ვაჭრობდნენ და ქონდათ ცხოვრება და ქონება და ეხლა ისინი აღარ ვაჭრობენ, ეხლა ქართველები ვაჭრობენ. Თუ ვაჭრობათ იქნენ ქართველები. ყოველ იმაზე ბუდკა. ეხლა ეგენი არიან. ძალათი და ძალა, სულ გვარები გადააკეთეს. მარტო ჩვენ არ გადავაკეთეთ გვარი და ერთმა ოგანოვებმა არ გადააკეთეს გვარი. დანარჩენებმა სულ ყველა გვარები გადააკეთეს. სულ ყველა. აძალებდნენ. რა თქმა უნდა, აბა ყოველ წუთს რომ მოგაძახებენ სომეხო კროა, ვის ეპიტნეება ახლა ეგეთი ისა. ძალადობა, სავითაც მოვიდა ეგრე. დაიჭერეს სხვა გვარად. I am a very good person.